გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო ესეთი ვიდეო fiverr-ზე, როგორ უნდა გამოვიტანოთ აქედან ფული. აი როგორც ხედავთ ზემოთ მარჯვენა კუთხეში მაქვს $72 დაგროვებული. ეხლა გაჩვენებთ earning-ებს. და ეს არის ზოგადად ამდენი მაქვს გამომშვებული, ბევრი მაქვს ამაზე, მაგრამ მაგაზე ხარ ვინა. გამოტანილი რამდენიც მაქვს და ეს $4 კიდე მექნება 18 თებერვლის რომის გამოტანა ჩემია, მაგრამ ეხლა უბრალოდ ვეღარ მოვიცადე და მინდოდა რომ ახალი ვიდეო გადამეღო დღეს. ესე იგი ახლა რა ხდება? თუ არ იცით fiverr-ი რა არის, ვინც ამ ვიდეოს ახლა უყურებთ, ეს არის ფრილანსერობის ერთ-ერთი ვებსაიტი. ფრილანსერობა ნიშნავს, რომ საკუთარი თავის დასაქმების მე მაქვს აქ რამდენიმე გიგი ქვია, ანუ რამდენიმე რაღაცაზე შეიძლება მომმართო, მაგალითად აი უკულელეს ვასწავლი, გიტარას ვასწავლი, გადათარგმნაზე ვარ რაღაცა ედიტორად მუშაობ და ანუ ეს ისენია რა ქვია, ინსტრუმენტებს ვასწავლი ძირითადად მაქედან მაქვს ფული ნაშოვნი და სწორედ აი ამ ფულის გამოტანას ვაპირებ ახლა დღეს. აი როგორც ხედავთ, მაქვს $72 დაგროვებული. ამის გამოტანა ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ბევრჯერ მაქვს გამოტანილი, ან მე PayPal-ზე გადამაქვს და მე გადამაქვს Visa-ს კარტაზე. ხო, აი გაჩვენებთ ახლა PayPal-ზე წინა ვიდეოში თუ გამოვიტანოს არ მახსოვს, მაგრამ სადღაც მაგ დროს გამოვიტანე $28 იყო. $28 მაქვს PayPal-ზე და ეხლა გაჩვენებთ ამაკიდან გატანა როგორ ხდება. მოკლედ gigs როცა შეიკვეთავენ, აი ორდერებში ნახოთ ეხლა. აი ეხლა აი complete ნახოთ, ხო? ეს უცბად, ესე იგი. აი მაგალითად ვიღაც ადამიანმა მომწერა რომ უკულელეზე რაღაც სიმღერა გამიკეთეო, ჩანაწერი ჩამიგდო და აი $50 გადაგიხდიო, მე კი ბატონო, ჩამიგდო გავუკეთე და გადამიხადა $50 და ანუ მე ეს რაღაცა ხდება. ამ ვებსაიტს მე 20% გამომშვებული, ანუ $50 20% რამდენი იქნება? ხო, $10 იქნება, $10 წაიღო ვებსაიტმა, იმიტომ რომ გაპიარებს, ანუ ეხლა რო დაგუგლო უკულელე ტიჩერი, ანუ იმის უკულელეს მასწავლებელი, ალბათ პირველი გვერდზე ამაგდებს, იმიტომ რომ ანუ რაც მეტი ხალხი გნახულობს და რაც მეტი ისა გაქვს ორდერი გაქვს, ან შეკვეთა გაქვს, მით უფრო პრიორიტეტს იმეშვება, რა ქვია, შენ განიჭებს საიტი და წინ გააყენებს, ხო? აი მაგალითად ეხლა ან ხო მოგონ როგორ რაღაცა ამ თანხას ეგრევე არ გაძლევს, რაღაცით რომ უნდა მოიცადოს, ეს არის pending clearance რო ეწერა აი ამ $5 შეკვეთას, აი $5 20% წაიღო ვებსაიტმა 18-ში ან 18 თებერვალს დღეს აი 5 არის, ეგრე როგორც ხედავთ, მომცემს უფლებას რომ გავიტანო ეს $4-ს. კონო ეს რაღაცა არის და მე შეგიძლია გადაიტანო ან PayPal-ზე ან ბანკის ტრანსფერი მე არ გამეკეთებ და fiverr-ს აქვს თავისი კარტა, მაგრამ მე მირჩენია ისე ამ PayPal-დან ზე გადავიტანო. ეხლა როგორ ხდება? აი როდესაც pending clearance აქედან როცა გადავა, აი აქ available for withdrawal, ანუ გამოსატანად გამოტანა შეიძლებაო, ანუ ესეთი რაღაცა აწერია. მე გადავდივართ აი აქ მაგალითად მე იმიტომ რომ მე PayPal-ზე გადამაქვს PayPal account, ანუ აქ არის ჩემი იმეილი მითებული, რომელიც ახლა დაბლარული რა თქმა უნდა, მაგრამ ამაზე გინდა თუ გადატანა, ხო? აქ შეგიძლიათ რომ currency შეცვალოთ, მე USD-ში გადავიტან, იმიტომ რომ იქაც USD მაქვს და ანუ რაღაცზე ვიწოლო და ხო, confirm and withdraw, ხო? ამას დავაწევით ახლა უცბად. Funds should land in your account within 7 business days. ეს ახლა დაამატეთ, იმიტომ რომ ეგრევე მოდიოდა ხოლმე. აი, რასაც ქვია, წამნახევარში მოდიოდა ხოლმე. Email მომივიდა, მოიცადე გადავიდე email-ზე. We have good news. Your revenue in the amount of $72 was sent to your PayPal account. It may take a few days for your funds to appear in your PayPal balance. Now PayPal charges a fee per each withdrawal. ანუ მეუბნებიან რომ ისა რა ქვია, თქვენ კარგი ამბავი გვაქვსოთ $72 ემაუნტის, ანუ რაოდენობის თანხა თქვენ PayPal-ზე გადავიდაო და რამდენიმე დღეში გამოჩნდებაო, მაგრამ ეხლა ამ ხმას რო ვიწერდი, voice-overs კიდე ერთი იმეილი მომივიდა, რომ PayPal-ზე ისა რა ქვია, თანხა ჩაგერიცხათ და ნახოთ ეხლა თუ არის. აი მეგობრებო, დაჯდა როგორც ხედავთ, გამოგიგზავნეთ $72, money receipts $70, 5 თებერვალს, ხო? გადავიდეთ ახლა ნახოთ, აბა ესა. აქ ჯერ კიდე $20 წერია, აბა რესტარტო. ეგ არის 100 USD. $100. ხო, ну სulis იყო მეგობრებო ვიდეოსთვის, გაჩვენეთ როგორ უნდა უბრალოდ გამოტანა. ხო, that's great.
რავი, კიდე შევაგროვებ ალბათ ამას მე, იმიტომ რომ PayPal-იდან რო გადავიტანო ვიზა კარტაზე, ამას უნდა 4 თუ 5 დოლარს და არ მახსოვს. და ამიტომ ერთად ვაგროვებ ხოლმე, მე რაღაც ერთი 150-200 დოლარი გამაქვს ხოლმე აქედან. რა ძირითადად ესე შეგვი ხოლმე თუ ფული უცხო დამჭირდება ან რაღაცა რა. და ხო, თუ იმეს გინდათ ამის დაწყება, ჩემი იმის რა ქვია, რეფერალური ლინკი ყოფილა თურმე აქვს. ამას ჩავაგდებ აღწერაში და რა ვიცი, რეგისტრირდით თუ რამე ის გინდათ რა ქვია, თუ რევიუს ნახვა გინდათ წინა ვიდეოს ლინკსაც აღწერაში დავტოვებ, ანუ იმიტომ რომ იქ ყველაფერი განხილული მაქვს, გიგი როგორ უნდა გავაკეთოთ, ანუ დარეგისტრება, ანუ ყველგან ერთ-ეგივენაირად არის, თუ რაღაცა Facebook-ს დარეგისტრირება იცი, აქაც დარეგისტრირდები, უბრალოდ იმეილს, სწორი იმეილს, რომელსაც იყენებ, ჩაწერ, პაროლი რაღაცა და მე ვერიფიკაციის მოგივა და მაგასაც გაივლი და მარტივი არის ძალიან. და რავი, თუ გაქვთ რაიმე ესეთი ტალანტი, რომელიც გონიათ, რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ ფულის საშუალებლად, მაგალითად გიტარაზე თუ უკრავთ, ანუ ინგლისური უნდა იცოდეთ თუ ეჭველი. გიტარაზე თუ უკრავთ რაღაცა პიანოზე თუ შეგიძლიათ სწავლება, პიანოზე აკვირდით ვიცი, მაგრამ ანუ სწავლება ნაკლებად რა. გიტარის ადვილია შედარებით უკულელესი, როგორც გაჩვენეთ, აი მე კიდე სხვა რაღაცებიც ამ მიხედავთ იმისა, რომ ამისგან ფული არ მიშოვია. აი translation არის translation მაგანო რუსული, ინგლისური და ქართული ვიცი და მეთქი ამ სამიდან ნებისმიერ ენაზე გადაგითარგმნით და ანუ ვიდეო ედიტი ვიცი კიდე და რაღაცეები რა მოგეთ. აი ესეთი სკილები თუ გაქვთ, შეგიძლიათ თქვენ დარეგისტრირდეთ და რა ვიცი, აბა წარმატებებს გისურვებთ მოკლედ ასე ფრილანსერობაში და საკუთარი თავის დასაქმებაში. და მეგობრებო, მინდა რომ უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ, 200 გამომწერს ავწვდით, ჩენელი გუგუნებს, რასაც ქვია, რავი, აი 8000-ს ნახვაზე ვართ ბოლო 28 დღეში, რაც ძალიან მაგარი არის, აი ვიდეოები ვარდება ყოველ წამს, ეს 800 ნახვაზეა, ეს ამას ყველაზე აი 3100 ნახვამდე აქვს. ყოველ დღე ემატება, სადღაც 100 ნახვა მინიმუმ მართლა. ამას 1400 ნახვამდეა, 1400 ნახვაზეა უკვე ზემოთ და რავი, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. და რავი, მომავლისთვის რაღაცა პროექტებს ვაკეთებ, პოდკასტი შეიძლება დავიწყო მეგობრებთან ერთად და აუცილებლად გაგებინებთ და თუ დაგაინტერესებთ, მერე ნახეთ გადმოდით და ვნახოთ. თქო, ჯერ არ იქნება, ცოტა მერე იქნება, თავის მოყვრა გვინდა მაინც ყველაფერზე. და ასევე მე მუსიკის არხიც მაქვს, ეგ გეცოდინებათ, იმიტომ რომ ყოველ ვიდეოში მაგას ვიძახი აბსოლუტურად. მაგის ლინკსაც დავტოვებ აღწერაში, გადადით, თუ მოგეწონებათ, ნახეთ, რამდენიმე ნახე რომ გადავიდა და ისე რა ქვია, მოგწონს შენი ისა მუსიკაო, დამიწერეს, ეს დიდი მადლობა. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, თლად სასწაული არ არის, მაგრამ არა უშავს რა, პირველი ალბომისთვის. კარგით მეგობრებო, შემდეგ შეხვედრამდე, შემდეგ ვიდეოში დიდი ალბათობით გავაკეთებ რანკის ვიდეოს, ანუ დავრენკავ რომელი გამომუშავებელი, რომელი ეპი რომელს ჯობია, ну მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვანაირები მაქვს გამომუშავებელი, მაგალითად ჰანიგეინი და რაღაცა storm gain-ი არის და peer to profit და რაღაც ეგეთები არის ისეთი, რომ ერთი წამი შეხვალ დააჭერ და მე თავის მუშაობს. მაგალითად აი fiverr-ი არის ისე, რომ შენიც უნდა იჩალიჩო რაღაცეები, ну აი პირველ ფონს იგივენაირია როგორც პირველი, აი ეს რა ქვია, cointiply არის ცოტა ისეთი, რომ task-ები უნდა აკეთო და რაღაც ეგეთები და მიუხედავად ამისა შევეცდები, რომ გამომუშავების და რაღაცეების გათვალისწინებით გავაკეთო ესეთი სია და დავრენკო და გირენკოთ ყველაფერი და იმედია შემდეგი ვიდეოც მოგეწონებათ. აბა მეგობრებო, შემდეგ შეხვედრამდე, ნახვამდის.